ახლა კი სტუდიაში შემოგვიერთდება ჩვენი სტუმარი, ჭავჭავაძის ცენტრის დირექტორი ნინო კალანდაძე. საღამოშიდობისა. საღამოშიდობის. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. ქალბატონ ნინო, მთავარი ვერსია, ასე ვთქვათ, და მოსაზრება თუ რაზე შეიძლება ესაუბრათ რუბიოსა და კობახიძეს, ყველაზე გავრცელებული მოსაზრება არის, რომ ეს იყო ირანში მიმდინარე ომიდან გამომდინარე, მოდი ასეთ ფორმულირებას გავაკეთებ. ეთანხმებით თუ არა ამ ვერსიას, ფიქრობთ თუ არა, რომ ნამდვილად ეს იქნებოდა ერთ-ერთი მთავარი საკითხი? საღამოშიდობის ხომ ვისალმები თქვენს მაყურებელს. კი, ნამდვილად ვეთანხმები. პირველი და მთავარი იქიდან გამომდინარე, რომ სხვა იქნება ეს შიდა პოლიტიკური თუ რაიმე სახის ორმხრივი ურთიერთობების განსახილველი საკითხი ვერ იქნებოდა დღის წესრიგში, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ივანიშვილის რეჟიმს შორის დიალოგი არ არსებობს, ან პირდაპირ კავშირი არ არსებობს, ყოფილა მთელი რიგი მნიშვნელობის საკითხები, რომელთა დაკავშირებითაც ვაშინგტონს შესაძლოა ასეთი მაღალი დონის ზარი განეხორციელებინა და ეს არც ერთხელ არ მომხდარა მას შემდეგ, რაც პრეზიდენტ ტრამპი არის ხელმეორედ პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების. ეს არის პირველი ასეთი შემთხვევა და ამიტომ ძალიან მაღალი ალბათობით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს საკითხი ეხებოდა სწორედ ირანში მიმდინარე საომარ მოქმედებებს და საქართველოს პოლიტიკურ პოზიციებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ამას მოწმობს ის გარემოებაც, რომ მაშინ, როდესაც საკმაოდ მშრალი, ზედაპირული და დიპლომატიური ტექსტი გაავრცელა რუბიოს უწყებამ რა ტიპის საუბარი შეიძლება ყოფილიყო, საქართველოს მხრიდან პრაქტიკულად არანაირი საჯარო კომენტარი ამ თემასთან დაკავშირებით საწყის ეტაპზე არ გაკეთდა, რაც პრაქტიკულად გამორიცხავს იმის შესაძლებლობას, რომ რაიმე ფორმის საუბარი შეიძლება მათ შორის ყოფილიყო, რომელიც სასარგებლო იქნებოდა კობახიძისთვის მოსასმენად ან ივანიშვილისთვის მისაღები იქნებოდა. აქედან გამომდინარე, თამამად შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ სწორედ რეგიონში მიმდინარე პროცესები იყო დღის წესრიგის საკითხი. პირველ რიგში საქართველოს დამოკიდებულება, საქართველოს როგორც ქართულ სახელმწიფოს, რომელიც ჯერ კიდევ მოიაზრება, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირე სახელმწიფოა რეგიონში, მისი დამოკიდებულება ირანის რეჟიმთან და ირანის პოლიტიკასთან მიმართებით და ამასვე ამ ლოგიკის გაგრძელება იქნებოდა დასაბუთების ნაწილში ის საკითხი, რომ მაგალითად JD Vance აქ იმყოფებოდა საომარი მოქმედებების განხორციელებამდე რამდენიმე ხნით ადრე ჩვენ უშუალო სამეზობლოში და არ იყო საქართველოს, სადაც ასევე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ იქ სწორედ სამოკავშირეო პოზიციები დაფიქსირდა. ქალბატონ ნინო, მაინც თუ შევადარებთ იმას, რა დაწერა სახელმწიფო დეპარტამენტმა, უფრო სწორად რა განცხადება გაავრცელა, ასე ვთქვათ, რადიო თავისუფლებამ გაავრცელა ეს განცხადება, პოზიცია სახელმწიფო დეპარტამენტის და შემდეგ კობახიძის, სადაც აშკარად შეინიშნება ეს პარტნიორობის განახლების შესახებ აქცენტები, მცდელობა, რაც ამაზე არაფერი წერია სახელმწიფო დეპარტამენტის ტექსტში, მაგრამ აქ არის ცოტა ნაწვალები ტექსტი ამის თქმა მსურს. ეს შედარება ამ ორი ტექსტის რას გვეუბნება, რას გეუბნება თქვენ როგორც დიპლომატი? მე მგონია, რომ პირველ რიგში ამბობს იმას, რითიც დავიწყეთ საუბარი, რომ ამ საუბრის შინაარსი არ იქნებოდა კარგი მოსასმენი კობახიძისთვის. პირველ რიგში, ჩემი აზრით, მოწმობს იმას, რომ საუბრის შინაარსი და თემატიკა არ იყო ის, რასაც ისურვებდა კობახიძე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთან პირველი საუბარი განხორციელებული იყო ასეთ მაღალ დონეზე და მეორე ასევე მოწმობს იმას, რომ როგორც ჩანს, საკმაოდ კაცრი შინაარსის საუბარი იყო ვაშინგტონის მხრიდან და ქართულმა მხარემ რაღაცნაირად ცადა ეს ერთის მხრივ ოდნავ პოზიტიურად შეეფუთა, გადაეფარა ნამდვილი შინაარსი, რაც იყო იქ და ასევე ეს რაღაც ტიპის გაესაღებინა რაღაც ტიპის იმ სარჩულის საუბრად, რომ თითქოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან რაღაც ტიპის დიალოგი შეიძლება. დიახ, რა შეიძლება ყოფილიყო, ასე ვთქვათ, აქცენტები და რა შემთხვევაში დარეკავდა სახელმწიფო მდივანი აქ თბილისში, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ, მაგრამ იქამდე ერთი შეკითხვა მინდა დავსვა, რაც ეხება ირანის ელჩის მუქარის პოსტს ფაქტობრივად.
ეს არის თუ არა კიდევ ერთი ფაქტორი და დადასტურება იმისა, რომ ნამდვილად ირანის თემაზე იყო გუშინ საუბარი გობახიძესა და რუბიოს შორის და თავად ამ განცხადებასაც ამ Facebook პოსტსაც როგორ შეაფასებ? მრავალი ნიშნულობის საკითხის სპეკულაციის საფუძველს იძლევა აი ამ ტიპის გამოხმაურება ოფიციალური პირის და დიპლომატის მხრიდან, ხო? ერთი ის, რომ რადგან მან საერთოდ საჭიროდ ჩათვალა, რომ ამ შინაარსის განცხადება დღეს თუ როცა დღევანდელია როგორც მე ვხვდები, გამოექვეყნებინა მოწმობს იმას, რომ ბევრად უფრო ახლოს ავიდრე ერთი შეხედვით ჩანს, ამით მთავრდება ეს ტექსტი. ეს ხო, ცალსახად მუქარანარევი ტექსტია, რაც საერთოდ არ შეეფერება დიპლომატიურ ენას როგორც ასეთი, ანუ ადამიანს, რომელიც აქ იმყოფება სახელმწიფოს ნებართვით და სახელმწიფოს მანდატით შესაბამისად ამ ტონალობაში საერთოდ არაფერს არ უნდა აქვეყნებდეს, თუ რაიმე აქვს მას სათქმელი ის პირადად უნდა გადასცემდეს და ითხოვდეს შესაბამის აუდიენციას და ამას საჯარო ფორმით არ უნდა აკეთებდეს და ამავდროულად იმის სპეკულაციის საფუძველსაც იძლევა, რომ ფართე საზოგადოება საერთოდ არ ვიცით, რაზე იყო ხო ეს საუბარი, მხოლოდ რაღაცა დიპლომატიური ტექსტი დაიდო ორივე მხარეს, პრაქტიკულად არაფრის თქველი, როგორც წესი იქ იწერება ხოლმე კონკრეტული საკითხები, რომელი იქნა განხილული, ასეც არ ქონდა ადგილი, მაგრამ ირანის ელჩმა მინიმუმ ივარაუდა რა თემას ეხებოდა და უარეს შემთხვევაში პირდაპირ მიიღო ინფორმაცია ქართული მხარისგან სინამდვილეში რატომ დარეკ ქართული ხადია აბა სხვანაირად როგორ მოიპოვებდა ის ინფორმაციას საქართველოში რაზე ისაუბრეს ქართულ მხარეს რა შეაძლევს ხელს ასეთი ინფორმაციის გადაცემა შესაძლო მოდი ასე ვთქვათ გადაცემა ირანის ამ განცხადებამ ქართული ოცნების წისქვილზე დაასხა ქართული ოცნების წისქვილზე არ დაასხა წყალი შესაბამისად არ გასაჯაროვდა ამ საუბრის შინაარსი, მაგრამ გულისხმობ ელჩის განცხადებას. თუ ამოვალთ იქიდან, რომ ივანიშვილის რეჟიმი მოკავშირეობს ირანთან, მაშინ ლოგიკური იქნება, რომ ეს კომუნიკაცია დახურულ კარს მიღმა, სწორედ რომ შედგა, შესაბამისად განემარტა, რომ როიცოდეთ ჩვენ ასეთი მითითება მივიღეთ, ასეთი საუბარი შედგა, აქა და აქ სიფრთხილე გვმართებს, როიცოდეთ, რომ ასეთი კომუნიკაცია იყო. ეს არის, რა თქმა უნდა, სპეკულაციურია, მაგრამ იმდენად უცნაურია ელჩის ასეთი განცხადება, რომ ამიტომ ბევრი სპეკულაციის საფუძველს იძლევა, რომელიც შესაძლოა დამაჯერებელი იყოს. ქალბატონ ნინო, აი ახლა უკვე ვისაუბროთ საქართველოს გეოპოლიტიკურ კონტექსტზე, რომელშიც საქართველო მოიაზრება. რატომაც შეიძლება დაერეკა სახელმწიფო მდივანს? რა ველზია ახლა ჩვენი ქვეყანა, რომელიც ირანში ომის კონტექსტში იწვევს ამერიკის ინტერესს? გეოპოლიტიკური თვალსაზრისით საქართველო ისტორიულად ნიშნულოვან რგოლს წარმოადგენდა ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული ამოცანებისთვის, იქნება ეს უსაფრთხოების კონტექსტი თუ იქნებოდა ეს მისი დემოკრატიზაციის გავრცობის პოლიტიკის ნაწილი. სწორედ ეს იყო საფუძველი ამერიკასა და საქართველოს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის, ურთიერთობის, სამხედრო თანამშრომლობის, ეკონომიკური თანამშრომლობის, დემოკრატიული თანამშრომლობის, პოლიტიკური თანამშრომლობის. ფუნდამენტურად აამაღლა საქართველოს სტრატეგიული მნიშვნელობა ჯერ კიდევ 2022 წელს რუსეთ-უკრაინის ომმა, რუსეთის ფართომასშტაბიანმა შეჭრამ სუვერენულ უკრაინაში და რუსეთის ღიად გამოკვეთილმა პოლიტიკამ უშუალოდ კავკასიასა და ჩვენ სამეზობლოში კიდევ ერთხელ დაანახა საქართველოსთან სტრატეგიული თანამშრომლობის მნიშვნელობა ჩვენს დასავლელ მოკავშირეებს და პირველ რიგში ვაშინგტონს. ამას ადასტურებს ისიც, რომ მიუხედავად ბევრი სპეკულაციისა, რომ ტრამპის ახალი ადმინისტრაცია შესაძლოა უფრო მობიერი პოლიტიკის ყოფილიყო პუტინთან მიმართებით, საქართველოსთან მიმართებით მისი დამოკიდებულება მაინც არ შეიცვალა და ივანიშვილის რეჟიმთან მან პირდაპირ დიალოგი პრაქტიკულად ამ ორი წლის განმავლობაში და ამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში არ აწარმოა. ამას დაემატა ახლა უკვე ჯერ კიდევ ივანიშვილის რეჟიმის მხრიდან წარმოებული ანტიდასავლური პოლიტიკა, რომელმაც ხელი გაუხსნა რუსული ინტერესების გაძლიერებას საქართველოში, რაც იმთავითვე გამორიცხავდა დასავლურ ინტერესებს და მათ სტრატეგიულ ინტერესებთან წინააღმდეგობაში იყო და ამას დაემატა ახლა კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში, სადაც
საქართველოს მისი სტრატეგიული მნიშვნელობით, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოების კონტექსტისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დერეფნის უსაფრთხოება, ენერგოდივერსიფიცირების საკითხი, სამხრეთ კავკასიის სტაბილურობა, შავი ზღვის რეგიონი და შავი ზღვის რეგიონში მათი წარმომადგენლობა და რუსეთის არ ყოფნა ან მისი შემცირებული ძალაუფლება. ამ კონტექსტში საქართველოს მნიშვნელობა არსებითად მნიშვნელოვანი ხდება კიდევ მეტად ვიდრე აქამდე ისედაც იყო. მაგრამ სიტუაცია არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ საქართველოს, რომელიც იყო შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორი, აღარ არის მისი სტრატეგიული პარტნიორი. ივანიშვილის რეჟიმი აწარმოებს ანტიამერიკულ და ანტიდასავლურ პოლიტიკას, დაუახლოვდა ირანს, მოექცა რუსეთის გავლენის ქვეშ, მართავს ქვეყანას ფაქტობრივი თვალსაზრისით ოლიგარქი, რომელიც სანქცირებულია ამერიკის შეერთებული შტატებიდან. სტრატეგიულ დიალოგს აწარმოებს ჩინეთთან, რომელიც ნომერ პირველი გამოწვევა. ჩინეთთან, კი ბატონო, ეს და პლუს აწარმოებს რამდენი ხანია უკვე კამპანიას, აბა ომი გინდათ კამპანიას, დასავლეთის პირდაპირი დადანაშაულება, მათ შორის შეერთებული შტატების თითქოს მას აქ ომი სურდა და ახლა რაღაც სივრცეში აღმოჩნდით, აი ყველა აი ამ დეტალის გათვალისწინებით, სადაც საქართველოს უსაფრთხოებას რა ტიპის საფრთხეები ემუქრება, ეს არის ჩემი შეკითხვა ამ ყველაფრიდან გამომდინარე. მთელი ამ კონტექსტის გათვალისწინებით და პირველ რიგში ახლა ირანში მიმდინარე საომარი მოქმედებების გათვალისწინებით, რომელიც ჩვენ არ ვიცით რამდენ ხანს გაგრძელდება და რა ტიპის ესკალაცია არის მოსალოდნელი, როგორც სამხედრო, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. საკმაოდ არაფრთხილი პოლიტიკა აწარმოა ივანიშვილმა, თუნდაც თვითინტერესიდან გამომდინარე. მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ ფაქტია და ამერიკის შეერთებული შტატები ირანში წამოწყებული ოპერაციიდან უკან დახევას არ აპირებს. ყოველდღიური განცხადებები მოწმობს იმას, რომ იქ კონკრეტული მიზნები და სტრატეგიული ამოცანები ადრე თუ გვიან განხორციელდება და აქედან უკან დახევას არავინ არ აპირებს. ამავდროულად ჩვენ გვყავს საქართველოში რეჟიმი და საქართველოს გეოგრაფიულად ძალიან ახლოს იმყოფება ირანთან. გვყავს რეჟიმი, რომელიც არამხოლოდ პასიურია ამ პროცესში, არამედ მან არაერთხელ დააფიქსირა სამეკავშირეო პოზიციები ირანთან, ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების უშუალო მტერთან. მათ მაღალი დონის და უმაღლესი დონის სახელმწიფო ვიზიტები აწარმოეს ირანის შეერთებულ შტატებთან. უფრო მეტიც, აქ ამისგან დამოუკიდებლად ბოლო, არ ვიცი, 7 თვის განმავლობაში ორი საქართველოს მოქალაქე გამოვლინდა ჯაშუშობის ბრალდებით, რომელიც როგორც ჩანს მოქმედებდა ირანის სასარგებლოდ. ყოველ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია არის ასეთი. აქედან გამომდინარე, რა საკვირველია და მით უმეტეს კიდევ იმის გათვალისწინებით, რომ თუ ჩვენ რაიმე ტიპის დიალოგი გავბედავთ და რაიმე ტიპის დიალოგი გვექნება ვაშინგტონთან, ამერიკის ელჩი ფეხებს ირანის ელჩი ფეხებს აგვიბაკუნებს და გვეტყვის, რომ იცოდეთ, არც თქვენ ხართ დაცული. ანუ ლაპარაკი შეიძლება იყოს იმაზე, რომ საქართველოს ივანიშვილმა ჩართო ძალიან სახიფათო თამაშებში, აი ამერიკის შეერთებული შტატების პირდაპირ მტრებთან დაახლოებით და ის შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გაფრთხილების გზავნილი ყოფილიყო გუშინდელი ზარი, რომ ეს არ გაგრძელდეს, იმიტომ რომ ძალიან უცნაურად გამოიყურება ეს ორი დღეა პროპაგანდაც. ჩვენ ვერ ვიგებთ რეალურად რას ამბობს პროპაგანდა, მათ უბრალოდ მშრალად გადმოსცეს ეს ინფორმაცია. დიახ, რაღაც გარკვეული კომენტარები გაკეთდა ზეპირ სიტყვიერებით იმ აქცენტით, რომ აი ვითომ შეერთებულ შტატებთან რაღაც ურთიერთობების გადატვირთვა მიდის, მაგრამ რეალობა რა იყო, ამაზე საუბარი არ არის და ამაზე ინფორმაციას ვერ აწვდიან საზოგადოებას, თუნდაც манипуляციურად. გეთანხმებით, ნამდვილად ზედაპირული დაკვირვება ამ დასკვნების გაკეთების საშუალებას იძლევა. ჩვენ როგორც სახელმწიფოს, რომელსაც თქვათ თვითკმარი რესურსი არ გაგვაჩნია, არც ეკონომიკური და არც სამხედრო თვალსაზრისით დამოუკიდებელი რესურსით დავიცვათ ჩვენი სახელმწიფო ინტერესები, სწორედ ეს არის საფუძველი, რის გამოც საქართველოს იმთავითვე ქონდა დასავლური ვექტორი არჩეული, იმიტომ რომ
აი ასეთი შესაძლო კონფლიქტების და გამოწვევების პირობებში მას სჭირდებოდა ძლიერი მოკავშირე, როგორც არის ეს დასავლეთი, როგორც არის ნატო სახელმწიფოები, ამერიკის შეერთებული შტატები, ორმხრივად და საერთო დიდი ქოლგის ფარგლებში. ამ ვითარებაში მოცემულ მომენტში კი ივანიშვილის შემთხვევაში სულ რომ ჩავთვალოთ, რომ ის უბრალოდ მოკავშირეა რუსეთის და არა ვთქვათ პირდაპირ რუსული პროექტი, ამ შემთხვევაში იგულისხმება, რომ ჩვენ აი ამ მიმდინარე კონფლიქტის პირობებში პირისპირ ვიმყოფებით დიდ სახელმწიფოებთან საპირისპირო მხარეს და გვაქვს იმ სახელმწიფოს იმედი, რომელიც თავის მოკავშირეებს არათუ ვერ იცავს, არამედ პირდაპირ გასაცდელში ტოვებს, როგორც მაგალითად ეს ჩვენ სომხეთის შემთხვევაში ვნახეთ და ყარაბაღის შემთხვევაში, როდესაც იგი აღებული ვალდებულებების პირობებშიც კი მან ვერ მოახერხა სომხეთის დაცვა და უკან დაიხია და ირანსაც პირდაპირ დახმარებას ვერ უწევს, იმიტომ რომ მთელი მისი რესურსი გადატანილია უკრაინაზე. ანუ ჩვენ აბსოლუტურად სტრატეგიულად არასწორი არჩევანი გვაქვს გაკეთებული იმ თავითვე თუ ამბობთ იქიდან რომ ვინმე აქვს სახელმწიფოებრივი პოზიციით. როდესაც ასეთ გეოპოლიტიკურ საკითხებზე მიდის საუბარი, ას მსგავსი სატელეფონო საუბრების დიალოგის დროს, როგორ ფიქრობთ, მაინც რჩება ასეთი დიალოგის დროს სივრცე სხვა საკითხებისთვის, რომელიც ასევე ჩვენ ძალიან გვაწუხებს, გარდა აი ამ უსაფრთხოებისა და გეოპოლიტიკური თემების? მოცემულ მომენტში ეს ალბათ ნაკლებ სავარაუდოა, იმიტომ რომ ახლა პრიორიტეტები მართლა სხვაგან იმყოფება ამერიკის შეერთებული შტატების და ვაშინგტონის. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სულ ახლა ხანს განხორციელდა ჯეი დი ვენსის ვიზიტი სომხეთსა და აზერბაიჯანში და საქართველო გამოტოვებულ იქნა, როგორც ინფორმაცია ვრცელდება, იმის გამო, რომ ივანიშვილთან ვერ შედგა იმ წინაპირობებზე შეჯერება, რომელის დაკმაყოფილებასაც ვაშინგტონი ითხოვდა, შეგვიძლია თამამად ვივარაუდოთ, რომ ეხლა ძალიან კონკრეტული ამოცანა ჰქონდა მარკო რუბიოს, რისთვისაც დაუკავშირდა ის თბილისში ვინც არის წარმომადგენელი, მაგრამ ყველა ის წინაპირობა, რომელიც ეხება საქართველოში მინიმალური დემოკრატიული სტანდარტის აღდგენას, ის ამერიკის შეერთებული შტატების დღის წესრიგში რჩება და სხვა სახით თბილისთან დიალოგი არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ გაუგრძელდა ვადა აღმასრულებელ განკარგულებას ბაიდენის დროს შემუშავებულს, ეს ტრამპმა გააგრძელა ახლა და სწორედ აი ამ განკარგულების ფარგლებშია სანქცირებული ბიძინა ივანიშვილიც, რომელსაც შესაბამისად გაუგრძელდა ასევე ეს სანქციები. ვნახავთ სავარაუდოდ უკვე მოქმედებაში რა შეიძლებოდა ყოფილიყო აი ამ საუბრის შინაარსი, მეტი დეტალი შეიძლება გაირკვეს უკვე უშუალოდ მიმდინარე მოვლენების ფონზე. ნინო კალანდაძე, ჭავჭავაძის ცენტრის დირექტორი, გვესტუმრა სტუდიაში. დიდი მადლობა მას განმარტებებისთვის.